საზოგადოებრივი ტრანსპორტზე ხელმისაწვდომობის გაზრდა და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ამ თემებზე ისაუბრა მთავრობის ხდომაზე დედაქალაქის მერმა. კახაკალაძემ სატრანსპორტო რეფორმის ფარგლებში როგორც გატარებულ მიმართულებებზე და ნაბიჯებზე ასევე სამმაულო გეგმებზე გაამახვილა ყურადღება. მაკა არჩევნიშვილი შემოგვერდება ახლა პირდაპირ ეთერში ამ თემით, მისგან უფრო დეტალურ ინფორმაციას მოვისმენთ. მაკა, გისმენთ. Კახაკალაძემ პრეზენტაციის დროს დეტალურად ისაუბრა, თუ რა გაკეთდა ბოლო 4 წლის განმავლობაში დედაქალაქში სატრანსპორტო რეფორმის კუთხით და ასევე ისაუბრა სამომავლო გეგმებზე და გამოწვევებზე, როგორც დედაქალაქის მერმა. პრეზენტაციის დროს განმარტა მთავარი რეფორმის მთავარი მიზანი არის, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე ხელმისაწვდომობის გაზრდა მოხდეს, რაც შეეხება სამომავლო გეგმებს. დედაქალაქის მერის განმარტებით 2023 წელს იგეგმება, როგორც ახალი ავტობუსების დამატება, ასევე მეტროებში ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და ახალი მეტროსთვის განკუთვნილი ვაგონების დამატება და ასევე დაგეგმილია იმ რეფორმები, რომელიც დაწყებულია 4 წლის განმავლობაში. Გვაქვს 13 პრობლემური კვანძი, რომელიც საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გადაადგილების თვალსაზრისით ქმნის ძალიან სერიოზულ პრობლემას. ეს იწვევს შემდეგ ავტობუსებში გზავრთა რაოდენობის ზრდას, რომ ავტობუსი ან მიკროავტობუსი ვერ ასრულებს შესაბამის ბრუნებს, ავტობუსების მოცდის დროის კიდევ უფრო შემცირება 18-დან 8 წუთამდე. დღესაც პრობლემა არის ეს საშუალოდ 18 წუთი, რა თქმა უნდა არის კონკრეტული უბნები, სადაც ადამიანებს 9:30 საათი უწევთ ლოდინი, შეიძლება იყოს ადგილები, სადაც 40 წუთი უწევს ლოდინი, ეს ყველაფერი უნდა მოვაწესრიგოთ. საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოხმარების ზრდა წლიურად საშუალოდ 10%-ით. ჩვენი პოლიტიკა მიმართულია იმისკენ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მგზავრობდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტით და ნაკლებმა ადამიანმა გამოიყენოს კერძო ავტომობილი, განსაკუთრებით სამუშაო დღეების დროს. ამიტომ ისეთი საზოგადოებრივი ტრანსპორტის შექმნა მოგვიწევს, რომელიც იქნება ძალიან კომფორტული, ძალიან სწრაფი. 13 კვანძის მოწესრიგება, რითაც ჩვენ შევძლებთ, შევკრათ 10 სატრანსპორტო დერეფანი და შესაძლებელი იქნება ავტობუსის, მიკროავტობუსის სწრაფად გადაადგილება, დამატებით 200 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსების შემოყვანა, დამატებით 40 ახალი ვაგონი მეტროსთვის, მეტროსადგურების რეაბილიტაცია, განახლება, სატრანსპორტო ნაკადების მართვის ჭკვიანი სისტემის დანერგვა და ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპი. კახაკალაძის განმარტები დედაქალაქში სატრანსპორტო რეფორმის განხორციელება ხდება საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით და სწორედ მათთან თანამშრომლობით ხორციელდება ყველა ის რეფორმა, რომელიც სატრანსპორტო პოლიტიკას ეხება დედაქალაქში. მადლობა, მაკა. მაკა არჩევნიშვილი იყო პირდაპირ ეთერში.